დევნილთათვის განკუთვნილი საცხოვრებელი კორპუსის მშენებლობა დღეს ლტოლვილთა და განსახლების მინისტრმა დავით დარახველიძემ დაათვალიერა. მინისტრის განცხადებით კორპუსი, რომლის მშენებლობაც 2014 წლის ბოლოსთვის დასრულდება, საკუთრებაში იმ დევნილებს გადაეცემათ, რომლებსაც სოციალურად ყველაზე მძიმე პირობებში უწევთ ცხოვრება. მინისტრის თქმით, ზუგდიდში უკიდურესად მძიმე ვითარება დახვდა. დარახველიძე აცხადებს, რომ ადგილზე უნდა მოხდეს სარეაბილიტაციო ადგილების მოძიება დევნილთათვის, რადგან პრობლემა, რომელიც ზუგდიდში დევნილებს აქვთ, დროულად გადაწყდეს. 8 კორპუსი გერმანიის განვითარების ბანკის დაფინანსებით, რომელიც შენდება და გათვლილია 263-მდე ოჯახისათვის. თუმცა ზუგდიდში, მარტო ქალაქ ზუგდიდში ცხოვრობს 15000-მდე ოჯახი და ეს რაოდენობა, რა თქმა უნდა, არის ცოტა, არასაკმარისი. გავანაწილებთ იმ კრიტერიუმების მიხედვით, რომელიც შეიმუშავა სამინისტრომ და ეს იქნება სამართლიანი ობიექტური განაწილება ოჯახის მდგომარეობის სიმძიმის მიხედვით. პროექტი, რომელიც წინა ხელისუფლების პერიოდში იქნა ინიცირებული, თავდაპირველად 10 საცხოვრებელი კორპუსის მშენებლობას ითვალისწინებდა, თუმცა ამ ეტაპზე ადგილზე 8 კორპუსის მშენებლობა მიმდინარეობს. მინისტრი აღნიშნავს, რომ შესაძლოა ტერიტორიაზე საცხოვრებელი კორპუსების რაოდენობა 10-მდეც შეივსოს. პროექტი გარკვეული პერიოდი იყო შეჩერებული, რამ გამოიწვია შეფერხება და ვიცით ასე, რომ 10 კორპუსის მშენებლობა იყო დაგეგმილი და შემდეგა რა იმას როგორც დიახ, ეს არის დაკავშირი, როგორც გითხარით, ეს არის უცხოელების დაფინანსება, შესაბამისად დამოკიდებული იყო მათზე. არ არის მაინც და მაინც ლიმიტირებული, რომ შეიძლება 8 იქნეს და არ იქნეს 10, შესაძლებელია, რომ იქნეს 10, ეს გამოჩნდება იმის მიხედვით, თუ როგორ დაიხარჯება თანხები და როგორი იქნება დაფინანსება. მშენებლობა 2013 წლის 2 ივლისს დაიწყო და 2014 წლის 2 ოქტომბერს დასრულდება. ადგილზე მდებარე 8 კორპუსში 256 ბინა განთავსდება.